მოგესალმებით, ვინც პირველად მიყურებს, მათთვის ვიტყვი, რომ 39 დღეა ყოველდღიურად ვყიდულობ 5-10 დოლარის ღირებულების ბიტკოინს და დღევანდელი დღეც არ იქნება გამონაკლისი, დღეს 9 ივლისია და დღესაც შევასრულებ დღევანდელი დღის გეგმას. ვინც პირველად მიყურებთ, აგიხსნით, სპოტის განყოფილებიდან ჩვენ ვყიდულობთ მინიმუმ 10 დოლარის ღირებულების ბიტკოინს, ხოლო კონვერტაციიდან ნებისმიერი ოდენობა შესაძლებელია რომ შეისყიდოთ 1, 2, 3 ნებისმიერი ოდენობის ბიტკოინი. მოდი ახლა ჩვენ შევიდეთ სპოტის განყოფილებაში. კონვერტაციის განყოფილებაში რომ შევსულიყავით მსგავსი რაღაც გამოჩნდებოდა და ხედავთ 1 ცენტიდან ნებისმიერი ოდენობის ბიტკოინის შესყიდვა არის შესაძლებელი. და ახლა განვახორციელოთ შესყიდვა აი აქ. და ეგ არის. შესყიდვა განხორციელდა, აი აქედან შევძლებთ შესყიდვის გადამოწმებას და სულ ესაა. აბა დროებით და წარმატებები ყველას.